5 ივლისის ძალადობრივი მასობრივი ძალადობიდან მედია საშუალებებზე, როგორც ჟურნალისტებზე, ასევე ოპერატორებზე გავიდა 4 წელი, ისე რომ ამ დრომდე საქართველოს საგამოძიებო უწყებებმა, ძალოვანმა უწყებებმა პასუხისგებაში არ მისცეს არც ერთი მოძალადე, არც ერთი ორგანიზატორი, რომელიც რუსთაველის გამზირზე მოუწოდებდა პრორუსულ ჯგუფებს. ჰომოფობიურ დაჯგუფებებს რომ ეძალადათ კრიტიკული მედია საშუალებების, როგორც ჟურნალისტებზე, ასევე ოპერატორებზე. ტელეპიროლისთვის განსაკუთრებით მძიმეა 5 ივლისის მოვლენების გახსენება და ამ მოვლენებზე ზოგადად საუბარი გამომდინარე იქიდან, რომ საზოგადოებას ძალიან კარგად ახსოვს, რა ბედი ეწია ტელეპიროლის ოპერატორს ლექსო ლაშქარავას, რომელსაც თავს დაესხნენ პრორუსული ჯგუფები 5 ივლისის რუსთაველის გამზირზე, მას მიაყენეს სასიკვდილო დაზიანებები და სწორედ 5 ივლისიდან 5 დღეში ლექსო ლაშქარავა მიყენებული დაზიანებების შედეგად გარდაიცვალა. განსაკუთრებით მძიმეა მედია საშუალებების ჟურნალისტებისთვის 5 ივლისის მოვლენებზე საუბარი, რომლებიც გახდნენ სამიზნეები პრორუსული ჯგუფების, შავრაზმელების, მათ მიადგათ დაზიანებები, ისინი დაზარალებულად არიან ცნობილები უკვე 4 წელია, თუმცა ამ დრომდე არც ერთი პირი საგამოძიებო უწყებას, რომელმაც იძალდა კონკრეტულად მათზე, არ გამოუვლენია ინდივიდუალურად. მთავარი მოწოდება და სურვილი ჟურნალისტების დაზარალებული მედია საშუალებების წარმომადგენლების არის ბუნებრივია ორგანიზატორების დასჯა, იმ ორგანიზატორების, რომლებიც ამ დრომდე გარეთ თავისუფლად დადიან და არ ერიდებიან ამ დრომდე ძალადობრივ მოწოდებებს, როგორც სოციალურ სივრცეში, ასევე სხვადასხვა მათ მიერ კუთვნილი მედია საშუალებებიდან. ჩემთვის ჟურნალისტიკა ეს პროფესია, ჩვენი პროფესია იყოფა ასე 2021 წლის 5 ივლისამდე და მას შემდეგ, იმიტომ რომ მას შემდეგ ჟურნალისტიკა აღარ არის ისეთი, როგორიც მანამდე იყო. მოგვიკლეს კოლეგა და ამას ღიად და პირდაპირ ვამბობ, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი შეფასება, ამაზე ვნახეთ ჩვენ საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების და ორგანიზაციების გამოხმაურებებით და კონკრეტული ფაქტებით მათ მიერ დაწერილი და ეს იყო ყველაზე დიდი ტრაგედია არა მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვინც ლექსოს ვიცნობდით, არამედ ნებისმიერი ადამიანისთვის, ნებისმიერი იმ ჟურნალისტისთვის, რომელიც მას მერე შემოუერთდა ამ პროფესიას. შესაბამისად, ძალიან კარგად უნდა ვიაზრებდეთ იმას, რომ რასაც დღეს ვხედავთ, მაგალითად, მზია ამაღლობელი და ნიკა ბედნიერი კაცი რო ციხეში არიან, ეს ყველაფერი არის ზუსტად იმის გაგრძელება, რაც დაიწყო 5 ივლისს. რთულია იმის გათვითცნობიერება, რომ 4 წლის განმავლობაში სახელმწიფო სტრუქტურებმა ვერ მოახერხეს ვერც ერთი პირის იდენტიფიცირება, რომლებიც 5 ივლისს ჟურნალისტებზე ძალადობდნენ. ჩემ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს კადრები, რომლითაც ძალიან მარტივად შეძლებდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ნებისმიერი პირის იდენტიფიცირებას, რომლებიც ძალადობრივ ქმედებებს ახორციელებდნენ, ამ დრომდე არც ერთი პირის შესაბამის პასუხისგებაში არ არის მიცემული. მე სულ ვიძახი, რომ მედიის წარმომადგენლებისთვის არსებობს 5 ივლისამდე ჟურნალისტობა და 5 ივლისის შემდგომ. სამწუხაროდ მედია გარემო ყოველდღიურად საქართველოში უარესდება. ეს არის შედეგი იმისა, რომ 5 ივლისს, როდესაც ჟურნალისტებს, ოპერატორებს ქუჩა-ქუჩა დასდევდნენ და განსაკუთრებული სისასტიკით უსწორდებოდნენ, არც ერთი პირი არ არის შესაბამის პასუხისგებაში მიცემული. ახლა მე და ჩემი კოლეგები ვართ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინში. ვიცით, რომ იქ ძალიან აქტიურად იმართლებს ქართული ოცნების ხელისუფლება თავს. პრინციპში მოლოდინი არის ასეთი, რომ სტრასბურგის სასამართლოც იტყვის იმას, რაზეც ჩვენ ძალიან აქტიურად ვსაუბრობთ აქ თბილისში, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას ჰქონდა ვალდებულება ჩვენი დაცვის, მანამდე კი უნდა მოეხდინა ამ ძალადობის პრევენცია, თუმცა ამას არ გააკეთებდა ბუნებრივია, რადგან თავად იყო ივანიშვილის რეჟიმი ამ ძალადობის ორგანიზატორი, გვახსოვს ყველას ძალიან კარგად მაშინდელი პრემიერის განცხადება. 5 ივლისის მოვლენების შემდეგ ქართულმა საგამოძიებო უწყებამ შინაგან საქმეთა სამინისტრომ საჩვენებლად დასაჯა მხოლოდ 6 პირი. პასუხისგებაში მიცა საქალაქო სასამართლომ 5-წლიანი პატიმრობა შეუფარდა მათ, თუმცა მეორე ინსტანციამ სასჯელი მათ შეუმსუბუქა და საბოლოოდ ვიხილეთ, რომ ამნისტიის საფუძველზე გათავისუფლდნენ მოძალადეები პრორუსული ჯგუფის წევრები და ახლა ისინი არიან თავისუფლებაზე. აღარავის აქვს უკვე იმის მოლოდინი და იმედი, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში ვინმე დასჯის კრიტიკული მედია საშუალებების წარმომადგენლებზე მოძალადებს, სწორედ ამიტომ 24 დაზარალებული ჟურნალისტის საქმე გაგზავნილია სტრასბურგში და დაზარალებული ჟურნალისტები ახლა არიან მხოლოდ ერთადერთი ევროსასამართლოს იმედად, სადაც განიხილება აქტიურად მათ მიერ დაწერილი სარჩელები.
პირდაპირ ეთერში სოფონიაური საუბრობდა. არ გავჩერდებით, პასუხ